ისტორიული არჩევანი არის ევროპა და ჩვენი ისტორიული თვითმიზანი არის გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი. მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, რომელიც იქნება გარანტი საქართველოს უსაფრთხოების, ტერიტორიული მთლიანობის, თავისუფლების და საქართველოს მოქალაქეების ეკონომიკური კეთილდღეობის. საქართველოს დემოკრატიული განვითარება და საქართველოს ევროპულ ოჯახში წევრობა მეტწილად არის გარანტი რეგიონში უსაფრთხოების. და როდესაც ჩემს მარჯნივ ადამიანები, რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენენ ხშირ შემთხვევაში, ან ეგრეთ წოდებული ხალხის ძალის წარმომადგენლები ხშირ შემთხვევაში ტოლობას სვამენ რუსეთსა და ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებს, ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, წარეთ ცდებიან და იტყუებიან. იმიტომ რომ პროპაგანდა, რომლითაც ისინი ცდილობენ ტოლობის ნიშანი დასვან ჩვენს ისტორიულ მტერს რუსეთსა და ჩვენს მოკავშირეებს ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, არის ტყუილი. ევროპელებს და ამერიკელებს, რომლებიც 30 წელია ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას და სუვერენიტეტს იცავენ რუსეთისგან განსხვავებით, არასოდეს მოუთხოვიათ საქართველოსგან მონობა და არასოდეს ზდომებიათ მონური მორჩილებით საქართველოს მოქალაქეები. ევროპას და ამერიკის შეერთებულ შტატებს სამხრეთ კავკასიის რეგიონში ჭირდება ძლიერი საქართველო, თავისუფალი, ეკონომიკურად განვითარებული ქვეყანა, რომელიც იქნება თანაბარი და სრულფასოვანი პარტნიორი მისი. ეს ძალიან კარგად იციან საქართველოს მოქალაქეებმა და სწორედ ამიტომ 80% საქართველოს მოქალაქეების მხარს უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. კანდიდატის სტატუსის მიღება არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩემი ქვეყნისთვის და ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ როგორი ცუდი ხელისუფლებაც არ უნდა ყავდეს ამ ქვეყანას, როგორიც არ უნდა იყოს რუსული ოცნების მცდელობა, რომ ეს გეოპოლიტიკური შესაძლებლობა, რომელიც უკრაინელების თავგანწირულმა ბრძოლამ მოიტანა, ქვეყანამ და საქართველოს მოქალაქეებმა ეს შესაძლებლობა არ უნდა დაკარგონ. და ჩემი პარტია, როგორც ყველაზე დიდი პროდასავლური პარტია, არის მთავარი ლობისტი მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან იმისი, რომ ამ ქვეყანამ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ჩვენ ასევე უნდა გვესმოდეს ძალიან კარგად, რომ კანდიდატის სტატუსის მიღება ჩვენი ქვეყნისთვის არის შესაძლებლობა და ასევე არის ვალდებულებაც. და ერთადერთი, რასაც ჩვენგან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ითხოვენ, არის ჩვენივე ქვეყნის სიკეთე, დემოკრატიული რეფორმები, ძლიერი და დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტები, სახელმწიფო, სადაც საქართველოს მოქალაქეები არ გარბიან ამ ქვეყნიდან, სადაც სასამართლო არის თავისუფალი, სადაც არ არიან პოლიტიკური პატიმრები, სადაც მედია არის თავისუფალი და სადაც, თუ შეიძლება დამიმატეთ? დავუმატე, დაასრულები. და სადაც ხელისუფლება არ არის ისეთი კორუმპირებული, საშლად კორუმპირებული, როგორც ახლა. ანუ ჩვენგან ითხოვენ სამართლიანი სახელმწიფოს აშენებას. და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ ჩვენი მთავარი გამოწვევა არის გავხდეთ ევროპული კავშირის წევრი, ამას ჭირდება დემოკრატიული რეფორმები. დაასრულებელი, თუ შეიძლება. ამას ჭირდება დემოკრატიული რეფორმები, ამას ჭირდება პოლიტიკური ნება და ამას ჭირდება ის, რომ რუსული ოცნება, რომელიც თავს ქართულ ოცნებად ასახებს, ხელისუფლებაში არ იყოს და ხელისუფლებიდან გავისტუმროთ. კოდი ნიკოლოს